gangster for real. I feel so damn gangster. I'm a gangster for real. I'm a gangster for real. What? I feel so damn gangster. That's right. I'm a gangster for real. You're just decking out my style. Check it. It's just one of those days. I feel the sun rise around me. All the clouds ran away. Something funny's going on. Okay, now where's all the traffic? Is someone trying to clown me? Why do I feel fantastic? I'm used to the... Moi, مثال مبيت يا سارس قادت سمع في اي سيما ميسي دنباني بو سمع تيا شوبا تخيش ويس قادت سمع شي ستمرت قوز بات اوني كيا جا جاين سا كاما جيبت بات اوني كيا رقود زان دبيت ძალიან კარგად და ძალიან ბედნიერი ვარ. ოღონდ, აი ჩემი ბედნიერების მიზეზი არასოდეს არ ვიცი ხოლმე. აი ესე, ვიღვიძებ და ვარ ბედნიერი. კეთილი იყოს თქვენი მოგზანება ჩვენს გადაცემაში. დიდი მადლობა. როგორც ყოველთვის არაორდინალურად გამოიყურებით. ძალიან საინტერესოა, ის მიხედვით არჩევ თხის ჩაცმულობის სტილს. ჩაცმასთან დაკავშირებით მაქვს საოცარი რიტუალი. ანუ დილით სანამ ბანაობ, აი ამ დაბანის დროს, ბანაობის დროს უნდა დავინახო რა მაცვია. ოღონდ ისე უცბად ვქმნი ხოლმე რაღაცას. ჩემი გაკეთებული რაღაცები მაქვს ხოლმე, ტანსაცმელი გადაკეთება და ასე შემდეგ. და აი უცნაურობა რაში გამოიხატება? აი მაგალითად ეს შარვალი იყო ჩვეულებრივი შარვალი, ბრენდი, ძვირად ღირებული. აი ესე გადავჭერი, ჩავამატე აი ეს ჯინსი, ჩემი გაკეთებულია. და აი ესე გამოვიდა ლამაზად. საერთოდ ამ ფერს უხდება ლურჯი და აი ეს რაღაცა ლურჯი დეტალი, ლურჯი თუფლი მაცვია და ასე შემდეგ. არ ვიცი, აი ესე უცბად მომივლის, როგორ ხასიათზე ვარ. ოღონდ ეს ხასიათიც არ ვიცი როგორი. სიახლეები მიყვარს. აი ძალიან მიყვარს სიახლეები. აი უცნაური რა უნდა გითხრათ, იცი აი რა შეეხება ჩაცმას. არის ხოლმე, აი მაგალითად გეტყვი, გუშინ საღამოს ვიყავი ერთ ძალიან საინტერესო დოსავკაზე და ჩანთაში მუდმივად მიდევს მაკრატელი. და ამოვიღეს მაკრატელი, მოვაჭერი მკლავები მაისურს, ეს მკლავები გადავყვანძე და ესე შარფი გავიკეთე. უნდა გაჩვენოთ ის მაკრატელი, ძალიან საინტერესოა. აი ესეთი რამე ნამდვილად არ აგაქვთ ნანახი. აი შეხედე. აი აკადებს მაკრატელი. აი ამ მაკრატელით მუშაობ ძალიან მაკრად. აი აქ ეს არის დანა, ეს არის ჩხირი. აი ესე ძალიან დიდი და უცნაური ურთიერთობა მაქვს ტანსაცმელთან. ოღონდ მე არა მაქვს ის რომ დაუშვათ კი მაგ ძალიან ძვირად ღირებული ტანსაცმელი ბრენდი, მაგრამ ასევე შემიძლია წარმატებით ჩავიცვა ბაზრობაზე ნაყიდი მაიკა. არა მაქვს პრობლემა. როგორც ვიცით, თქვენ თვითონ ვქმნით აქსესუარებს. თქვენი ერთ-ერთი ნაკეთობიდან რომელი მოგწონთ გამორჩეულად? ყველა ძალიან მიყვარს და ვიცი რა არის, აი ძალიან ხშირად ჩუქნი ხოლმე. უბრალოდ ეხლა ესეთ ხასიათზე ვიყავი თუ არა, ბევრ აქსესუარებს ვიკეთებ ხოლმე. თან იცი რა არის, ამ აქსესუარს იმ წუთში აქვს ჩემთვის ესთეტიკური მნიშვნელობა, დიდ მნიშვნელობას არ ვანიჭე. როგორ თქვა რომ რაღაც შევქმენი და მიყვარს, ესე არა. თბილისში დადის კიდევ ესეთი ერთ-ერთი ჭორი, რომ თქვენ გაქვთ პირსინგი. ცოტა არაესთეტური ეხლა მუცელს რო გაჩვენოთ, მაგრამ დაზაგრული ვარ და ამიტომ არა მაქვს, არ მცხოთ შორის სვირინგი, პირსინგი, მსგავსი რაღაცები არის ჩემ ხასიათში. თქვენი აზრით არაორდინალური ჩაცმულობა და ქცევები რომ არა დღესდღეობით იქნებოდით პოპულარული? მე ვფიქრობ ჩაცმის გარეშე ვიქნებოდი პოპულარული. ეხლა თავიდან კი წინდა ხოლმე როცა ამბობდნენ რომ ეს იმიტომ გახდა პოპულარული რომ რაღაცა დაიდგა თავზე. 51 წლისა ვარ, დავამთავრე თეატრალური უნივერსიტეტი. მე დავამთავრე ჟურნალისტიკის ფაკულტეტი იგივე ის მაშინ უნივერსიტეტში. მე სწავლობდი უნივერსიტეტში ფილოსოფიურზე. ბევრ რაღაცებს ვაკეთებდი. სულ ვიყავი პრესაში. ჩემი ამ
რაღაც თამამი გამონათქვამებით, მაშინ პირველად როგორ მახსოვს, აი ინგრეოდა ყველაფერი, თქვი რომ მოვადრო და ჩვენი ტელევარსკვლავები პლასტიკურ ოპერაციას გაიკეთებენ და ამაზე ატყდა დიდი ამბავი. პლასტიკურ ოპერაციას ახლა პირდაპირ ეთერში იკეთებენ და მაშინ რა იყო? მაშინ მე აქტუალური სულ ვიყავი, ანუ ეს ჩემი თამამი გამონათქვამებით, მე რე ჩაცმით, მე რე კიდე რაღაცას მოვიგონებ და ასე შემდეგ. თქვენ გააქვთ გაკეთებული პლასტიკური ოპერაცია? არა, ჯერ არა და მე თუ გავიკეთებ, აუცილებლად არ დავმალავ. იმის გამო ბოდიშ მოვიხდი ამ სიტყვისთვის, ხრეობაში ყოფნა არ გსიამოვნებთ, ანუ არ გიყვართ ხალხს ხრეობა. ხრეობა ბოდიშ რაზე იყო? სი ხრეობაზე? კარგი ხო, უფრო გამახსენ და უკაცრავად და უკან ბანტი ეკეთაო. რა იყო აქ? კიდე ისე მომიწოდა. ოღონდ მართლა, რო თქვი რომ უკაცრავადო ამ სიტყვაზე, ვიფიქრე რაღაცას მეუბნებოდი. კარგი რა. მითხარი აბა ისე. საკუთარი ქორწილიც კი დატოვეთ ამის გამო. რის გამო? ანუ ხალხრობა რო არ გიყვართ? ხანი აზრთ ეს თავისუფალი ნაბიჯი. იცი როგორი იყო? არა, თლა ესე არ დამიტოვებდე, გეტყვი ერთი ამბავი რო ატყდა და ცეკვა და ერთი ამბავი, ჩემს ხარი ხო აქედან გამიყვანეთ, ორა გაგიქცები მეთქი აქედან. არ მიყვარს ეს ღრეობა, აი მართლა არ მიყვარს. მე საერთოდ არ ვსვავ, არ ვარ მოკეიფე. მე არ მინდა ღვინო ან კონიაკი ან ალკოგოლი არ მჭირდება რომ იყო კარხასიაცე. მერე თან კიდე ეს სუფრაზე, აუ ძმაო, მიყვარხარ რაღაცა, მერე უნდა გაგლანძღოს ან ჩხუბი მოხდა. არ მიყვარს ესეთი რაღაცა. თუ ყოფილა ესეთ შემთხვევა, რომ ქორწილის მეორე დილით გაგიღვიძიეთ და საკუთარი თავისთვის დაგისვამთ ასეთი კითხვა, თუ რატომ მოიყვანეთ კონკრეტულად ეს ადამიანი ცოლა? უი, მე ქორწილის დღეს კი არა, იმ დღესვე რომ გავიპარეთ, იმ დღესვე სულ ფიქრობდი და დღესაც ფიქრობ რა ჯადაბად მინდოდა რომ მომყავდა, რა ვიცი. არა, არა. ანუ ახლა მომავალ შენშორულში აღარაპირებ ცოლის მომავალს. ჯერ არა, ხვალ რა დამარტყავს არ ვიცი. მაკაშალიკაშვილთან თუ გქონიათ ან დღესდღეობით თუ გაქვთ რაიმე სახის ურთიერთობა? მაკაშალიკაშვილთან ფანტასტიკური ურთიერთობა მაქვს. ზღაპარი, აი არ ძალიან ახლო ურთიერთობა მაქვს. სექსი არ აგვაქვს და სულ ვეუბნები რომ აი შერო ჩემი ცოლი იყო, დაკლავდი მეთქი ვეუბნები. შაბათს დავაყრელი. ის მეუბნება რომ აიშა რო ჩემი კმარი იყო, მე ვიქნები. რაღაცა არა, კარგი მეგობრები ვართ. დღესდღეობით მომრავლდნენ სხვადასხვა ორიენტაციის ადამიანები. ძალიან საინტერესოა თქვენ რას ფიქრობთ მათზე. გეტყვი, აუცილებლად უნდა გითხრა პატარა ხარ და იმიტომ. ადრე ერთ-ერთ ძალიან ცნობილ ქალზე თითიც საჩვენებელი იყო ორალური სექსი და იცოდნენ რომ ამ ქალმა ვიღაცას ორალური სექსი გაუგეთ. დღეს ყველა გაჩუმებულია, ვარატო. ადრე ლაპარაკობდნენ, ეხა ხო იცი რაც არის ორალური სექსი? არ იცი? სერიოზულად არ იცი? არ იცი მართლა. ექსკლუზივი. ქართველმა ქალმა, ქართველმა გოგონამ, ჟურნალისტმა არ იცის რა არის ორალური სექსი. არ ვიცი ეს უნდა გვიხაროდეს თუ თავი მოგვეჭრა. აი ხა ნახე რა მოხდება ტრადიციული ოჯახები. აი მე გულწრფელად გინდა გაგითხრა, გამეხარდა და ამეტირა კიდეს რომ შენ არ იცი რა არის ორალური სექსი. ოღონდ მართლა. როგორც ვიცით, დაბუა ხარ და ძალიან ახალგაზრდა გამოიყურებით დაბუის ამბავისთვის. დიდი მადლობა, უკაცრა. ბოდიშ გიხდით. ვაკ ძალიან მომეწონა. რა სიტყვა მითხარ? ღრეობა. მაპატიეთ ღრეობაო. არა, იცი რა, გინდა გითხრა ერთი რამე. იმდენად მიჩვეულები ვართ უტაქტო ჟურნალისტებს, რომ რაღაცა უჩვეულო იყავი, რომ ესეთი ტაქტიანი ხარ და ესეთი მორცხვი და ესე იცინი ხოლმე. საინტერესებს როგორი ბაბუა ხარ? როგორი ბაბუა ვარ და გეტყვი. მე მაგ ძალიან საინტერესო სახლი, ძალიან ლამაზი სულ, აი როგორც ახალ წელს მორთავენ ხოლმე ისე. ჩემი შვილიშვილი რომ მოდის ხოლმე, ყველაფერს უნდა რომ ხელი მოკიდოს. მე არ მომწონს. ამიტომ ბავშვს ვემუქრები ხოლმე. თუ ხელს მოკიდებ ამას, იცოდე შენთან წამოვა საცხოვრებლად. ისე არ უნდა რომ წავიდე საცხოვრებლად და რო გადავიდე, მასთან ბავშვი ხელს აღარ კიდებს არაფერს. კარგი ურთიერთობა მაქვს, რა ვიცი, აი რაღაცა აი უცბად რომ დავინახავ ხოლმე, რაღაცას უყიდი. ერთხელ ვეჩხუბე და მეუთხე სასწრაფოდ მომიცი ჩემი საღეჭირეზე და მეთქი როგორ დაღეჭე ახლა. ნუ ვეხუმრეთ ან რაღაცა და იცის რომ მე
პრეტენზიული ვარ და არ უნდა გამაბრაზოს. კონცერტზე ინტერვიუში ნათქვამი გაქვს, რომ საერთოდ არ გავჩენილი ყავია. მართლა? მე ვთქვი, რომ არ გავჩენილი. მეთქობა კონკრეტულ სიტუაციაზეა ნათქვამი თუ არა. ისეთი ბედნიერი ვარ, რომ გავჩდი. ა შეიძლება იმ თვითში ფასიაცები ხარ. ხო, ძალიან ბევრს ვატყუებ ხოლმე ჟურნალისტებს. სუ ვიტყუები. სუ ვიტყუები. აი არ არსებობს დრო, როცა კვირაში ერთხელ რომელიღაც პრესაში ვარ. რა უნდა მოხდეს ამ პაციენტია საქართველოში ყოველ კვირაში ან კვირაში ორჯერ რო ვიყო პრესაში. გეკითხები? ვიტყუები. მაგრამ ამას არ ქვია ტყუილი. მე ფანტაზიორობ. კიდევ ცნობილია, რომ თქვენ სახლში მელია ყავდა. მელია მყავდა, სასწაული მელია. ოღონდ გიშდებოდი ისე მიყვარდა. რა მოხდა იცი? სადღაც ვნახე. გავგიშდი, გადავირიეს გალიაში მელია და მითხრეს, რომ უა თუ ესე მოგწონცო, რა. მეუთხარი კი მეთქე, ორი თვე მყავდა პეკინზე. როგორც მსმენია ხილები გაქვთ, თუ შეგიძლიათ რომ მოგიყვეთ თქვენი ერთ-ერთი ფილმი შესახებ. აი ეხლა ყველაფერს მოგიყვები მაგის გარდა. იმიტომ რომ აქრო შემოდიოდი ისეთი ხილვა მქონდა რომ მე მეგონა რომ ინტერვიუს ვეღარ ჩავწერდი. აი ხილულად დავინახე აი აქ დერეფანში სასწაული არსება. აი მე გეტყვი თქვენ ერთ რამეს. ღამე დააყენეთ კამერები და კამერები დააფიქსირებენ ისე ხილულად დადიოდა თეთრებში ჩაცმული ხალი რომ გაოგნებისგან ვერ შემამჩნიეთ რომ დაბნეული მოდიოდი ძლებს შემოვედი კარებში და როგორ რატო გეღიმე შეგეშინდა ვერ გეტყვი მაშინ იმას კიდე რა დავინახე. შეხარ 18 წლის ხო? დიახ. 24 წლის იქნები რო გათხოვდები. ადრე შენ მოგწონდა ვიღაც ბიჭი, მაგრამ ის აღარ დამთავრდა ეგ ურთიერთობა. დამთავრდა და რატო ტიროდი ესე ბევრს? ა? მეკონა რომ მიყვარდა. გეგონა რომ იყვარდა, ხო? და ერთ რამეს გეტყვი. აა იცი რომ ვიღაც ახლობელმა ცუდად ითამაშა თქვენ შორის? თქვენ შუაში ცუდად ჩადგა. არ იცი? რატო არ იცი, იცი? ძალიან მიამიტი ხარ და სულ გონია რომ აი ადამიანები კარგები არიან, თბილები ცუც არ ამბობენ. რატო ხარ ესეთი ალალმართალი? არ იცი? თავი ვისტკიოდა. ოჯახში თავის ტკივილები ვისაა? ბევრია ჩემს. და ახლა ყოველ მე ახლა გადავიხარხა რომ გავაგზელო კიდე ორი შვილი გეყოლება. ორივე ბიჭები. არავითარ შემთხვევაში წინასწარ სანამ არ გათხოვდები, არ დაწვე შეყვარებულთან. არავითარ შემთხვევაში ხო არიზავ ამას? კარგია. ბოლოს სიზმარში რა? სასწაული სიზმარი ნახე. ულამაზესი ფერები და ვნახე არჩევნები და არჩევნების შემდეგ რაღაცა დიდი აი ასეთი სხვა რაღაცა ბობოქრობდა და ესეთი სუფთა წყალი, სიმშვიდე, ისეთი და ვნახე ვინ იქნება პრეზიდენტი, მაგრამ ვერაფერს ვერ გეტყვით. რა ფოტო გინდათ იყოს თქვენი საფლავის ქვაზე? იცი რა არის? აფში არ მინდა საფლავი მქონდეს. დღეს ეგეთ ხასიათზე ვარ. მაშინ მინდოდა რაღაცა ესე დიდი პრიჩოს და მქონდა, აი ესეთი აჩეჩილი. დღეს არ მინდა საფლავი მქონდეს. მაინტერესებს არასრულწოვანი გოგოები. არასრულწოვანი? არა. არა, არასრულწოვანი რამდენი წლის არის? 18 წლამდე. 18 წლამდე არა. აი არც მიკითხავს რომ არასრულწოვანი. არა, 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 მე არა მაქვს ეგეთი ისა. პატარა გოგოები მომწოს, მაგრამ ახლა 17 და 16-ის არა. შენ ჩემნაირი კაცი მოგეწონებოდა თუ არა? ზუსტად თქვენი. ხო, აი იმ დანხე ეგეთი, ნუ რო ვიყო ახლა ესე 30 წლის და ეგეთი.
თანტი ხო მოგიყევი რაღაცები ჩემ. უფრო პატარა რა იყო რა დამაც. აბა ერთი რამ მაინტერესებს, მდიდარი გინდა ქვარი რო ყავდეს თუ სიყვარული გინდა? არა აქვს მნიშვნელობა. თუ მეყარება ისიც მაყურა. მე და მე ფული რო არ ექნება ტაფაზე შეიძლება იმ სიყვარულს. რა დღე დაგადგება არ იცი. არა, მე გიტყვი ერთ რაღაცას. იცი რა უნდა ქნა, იმასაც დააკვირდი. აქ თუ არა სამსახური როგორია? ბიჭა მაგ დაანხშირად იციან ხომ მე პილად მოქცევა და მე ცოლად რო გაყვები შეიძლება გაგლახოს. გულწრფელად. აი ძალიან თბილად მინდა დაგლოცო და გითხრა რომ აი ყოველთვის ქონდეს წარმატება და აი იყავი ისე როგორც შენს გულს გაუხარდება. როგორც საქმეში ისე შენს სიყვარულში და მე მინდა გისურვო წარმატება და ალბათ კიდე შევხვდებით. ძალიან დიდი მადლობა. ნახვამდის.